იაგო კაჭკაჭიშვილი არის ჩვენი სტუმარი, სოციოლოგი, ჩვენი ბოლო სტუმარი გადაცემაში. იაგო, მოგესალმებით. Მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. თქვენ დღეს ჰქონდათ ინტერვიუ, რომელშიც თქვით, რომ ამ მთავრობას საქართველო მიყავს იზოლაციონიზმისკენ. პრინციპში რაღაცნაირად ჩანს ამ ყველაფრის კონტურები, საკმაოდ რეალურად გამოიყურება უკვე, იმიტომ რომ ჩვენ შეიძლება ავცდეთ ყველა იმ ტენდენციას, რომელიც აი ახლა თუ გვისმენდით, არ ვიცი, სალომე ზურაბიშვილის სიტყვებით წავიკითხე წინა სტუმართან, ჩვენ შეიძლება ავცდეთ მართლა იმ სოფლიო ტენდენციას, რომელიც ჩვენ გვაქცევდა და იმ მიმდინარე იმ პროცესებს, რაც ჩვენ გვაქცევდა ცივილიზებული სამყაროს განუყოფელ ნაწილად. ამ გზას გადის დღეს უკრაინა, ის არის მთელი ცივილიზებული სამყაროს ფავორიტი, მათი მხარდაჭერით სარგებლობს, რა ვიცი, ყველანაირ დახმარებას იღებს, იბრძვის თავისუფლებისთვის და ყველას თავისუფლებისთვის. ეს არ არის სარიელი სიტყვები, ხო? რატომ ვართ ჩვენ იქ, სადაც ვართ და სად ვართ, სულ აი ამის გაგებას ვცდილობ, გარკვევას ვცდილობ მე პირადად. ფაქტია, რომ დღეს სადაც ვართ, ჩემი ხმა მეორდება რატომ ხასხურში შეიძლება. შეიძლება ჩაუწიეთ ბატონ იაგოს ხმას, რომ არ შეექმნას პრობლემა ყურში. ფაქტია, რომ ის სადაც დღეს ვართ, ყველაფერს გავს იმის გარდა, რამაც უნდა გააძლიეროს და გაამყაროს საქართველოს დამოუკიდებლობა, სუვერენიტეტი, თავისუფლება, საქართველოს როგორც სახელმწიფოს ღირსება, ქართველი ერის ღირსება და ასე შემდეგ. მთელი ჩვენი ისტორია და პრინციპი, მთელი ჩვენი პოსტსაბჭოთა წინამდებარე, ხო სხვა არაფერი იყო თუ არა სტრაფვა და დასავლურ ცივილიზაციასთან და დასავლურ კულტურასთან ინტეგრაციის, ხო? და აი ახლა, სხვა შორის, პირველად ახლა 30 წლის განმავლობაში პოსტსაბჭოთა საქართველოს ისტორიაში მე გრძნობ, რომ საქართველოს ხელისუფლება ცდილობს ამ სტრაფვას, დასავლეთთან ინტეგრაციის ამ სტრაფა ჩაკეტოს და ეს სტრაფა დაბლოკოს. და ეს არის, აი ნინო რა გითხრათ, ეს არის არაჩვეულებრივად მტკივნეული, ძალიან სევდიანი და ტრაგიკული განცდა. და ეს განცდა, როგორც ჩანს, მე არ მაქვს, მარტო აქვს იმ ათასობით ადამიანს, რომელიც ქუჩაში გამოდის და აპროტესტებს სწორედ საქართველოს ხელისუფლებას. ოღონდ ძალიან ნიშანდობლივია და კარგია ითქვას, რომ როდესაც საქართველოს ხელისუფლებაზე ვლაპარაკობთ, ეს აღარ არის რაღაც ჰოლისტური წარმონაქმნი, ერთი მთლიანი, იმიტომ რომ გაჩნდა გარკვეული არა საკმაოდ ღრმა ნაპრალი, თუ შეიძლება ასე ითქვას, პრეზიდენტის ინსტიტუტსა და პრემიერ-მინისტრის ინსტიტუტს შორის, პრეზიდენტსა და მთავრობას შორის და ეს ხალხსა და მთავრობას შორის, ხო? ხალხსა და მთავრობას შორის. ხალხსა და მთავრობას შორის, კი ბატონო, უბრალოდ ამ შემთხვევაში ხელისუფლებაზე საუბრობ და როდესაც ხელისუფლების სამარცხვინო და ნუ კონფორმისტულ და კიდევ უფრო მეტიას ვთქვათ, კოლაბორაციონალურ პოლიტიკაზე საუბრობთ, ამ შემთხვევაში ცალკე დგას პრეზიდენტის ინსტიტუტი, ეს არ არის ხელწამოსაკრავი ინსტიტუტი, ეს არის ჯერთი ქართული ხალხის ლეგიტიმაციის გამომხატველი ინსტიტუტი, პრეზიდენტი არჩევით პოზიციას საქართველოში და მიხედავთ იმისა, რომ ბევრ რამეში პრეზიდენტს შესაძლოა ნომინალური ფუნქციები აქვს, ის მაინც ქვეყანას წარმოადგენს საერთაშორისო ასპარეზზე. ამიტომ რაღაცნაირი რეაბილიტაცია საქართველოს სახელმწიფოს სამარცხვინო პოზიციის რაღაცნაირი რეაბილიტაცია რასაკვირველია პრეზიდენტის ინსტიტუტის მიერ ხდება დღეს. ამას ჩვენ უყურებთ, აი გუშინ, დღეს გუშინ წინ უყურებთ და იქნებ ეს ხაზი გაძლიერდეს. იქნებ ეს ხაზი გაძლიერდეს. საქართველოს პრეზიდენტს არ ამგონია კონსტიტუცია უგზავნოს, რომ იყოს ინიციატორი იმისა, რომ ევროკავშირში დაჩქარებული გაწევრიანების შანსი და ესე ჩანსი ნამდვილად არსებობს უკრაინასთან ერთად საქართველოსაც გამოიყენოს და ეს გზა, ეს ტენდენცია, ეს ნაკადი გაძლიერდეს. გასაგებია, რომ ამ შემთხვევაში კიდევ უფრო დაიძაბება ურთიერთობა პრეზიდენტსა და პრემიერ-მინისტრს შორის, მაგრამ პრეზიდენტს ექნება, ასე ვთქვათ,
ხალხის მხარდაჭერა და მას შეუძლია ილაპარაკოს არა მხოლოდ საკუთარი ადმინისტრაციის სახელით, არამედ ხალხის სახელით. ბატონ იაგო, რაში სჭირდება პრემიერ ღარიბაშვილს მუდმივად იმეოროს ის, რაც დღეს კიდევ ერთხელ გამოიმეორა 20 წუთი მინიმუმ. არავინ მისგან არ ელის, რომ ისაც არავინ არ ელოდა, რომ სანქციებს მიიღებდა, რაღაცა სასწაულს შეუერთდებოდა. არავინ არ ითხოვს ამას საქართველოსგან და სხვა შორის სალომეს ურაბიშვილმაც თქვა ეს ყველაფერი ცოტა ხნის წინ პარიში, ხო? მაგრამ აი რატომ იმეორებს სანქციებთან დაკავშირებით, აი ორი დღის წინაც მან როცა გააკეთა ეს განცხადება ჟურნალისტებისგან, შეკითხვაც კი არ ყოფილა, ისე გააკეთა თავის ინიციატივით გააკეთა, რომ აი ჩვენ არ შეუერთდებით ამ სანქციებს, ხო? მან იცის საზოგადოების განწყობა, მან იცის, რომ არის უდიდესი თანაგრძნობა, თვით ოცნების მხარდამჭერებშიც არის უდიდესი თანაგრძნობა უკრაინის მიმართ, რომ აღარაფერი თქვა დანარჩენ ნაწილზე. ხალხი გამოდის ქუჩაში უკრაინას გამოუთქვამს თანაგრძნობას. ისიც ამბობს, რომ აი უცნობ უკრაინას, მაგრამ თან აყოლებს რაღაცა სასწაულებს ისეთი რიტორიკით და ისეთი თხრობით და ისეთი ლექსიკით, როგორიც მხოლოდ ლუკაშენკოსთან და პუტინთან აახლოვებს. სხვა მიმართულებით კეტავს აბსოლუტურად, ხო? ჩვენს მოძრაობას და ჩვენს პერსპექტივას. რატო აკეთებს ამას? აი ამას ვკითხულობ ჩემს ყველა სტუმართან. ეს არის უინტელექტობის ბრალი, თუ ეს არის მისი და ივანიშვილის გადაწყვეტილება, რომ მართლაც ამოგუგლიჯონ აი ამ სივრციდან, სადაც ქართულ ხალხს უნდა რო იყოს? იცით რა, მე მაინც მინდა იმედი დავიტოვოთ, თქვა რომ ეს არის რაციონალური რეფლექსიის ვერ გაკეთების, ამ პროცესებზე რაციონალური რეფლექსიის ვერ გაკეთების ბრალი და რა, ასე ვთქვათ, ჩეგნებული და მიზანმიმართული პოლიტიკის ბრალი, თუმცა შესაძლოა ამ შემთხვევაში ზედმეტად ოპტიმისტი ვარ, აღარ მომრიცხავს სხვა ვარიანტსაც, მაგრამ ფაქტია, რომ ეს არის იმ პოლიტიკის გაგრძელება, რასაც ქართული ოცნების ხელისუფლება ხელისუფლებაში მოსვლის, ნუ პირველი დღეებიდანვე თუ არა, რამდენიმე წლის შემდეგ დაადგა. ეს არის, ასე ვთქვათ, ეს არის სიფრთხილის მოზომილი პოლიტიკა, რომელიც მათი გაანგარიშებით უზრუნველყოფს იმას და უზრუნველყო ის, რომ ქართული საზოგადოება აი ამ 10 წლის განმავლობაში მშვიდობაში ცხოვრობს, მშვიდობის პირობებში ცხოვრობს და ომი არ გვინახავს. მაგრამ იცით რა შეასაქმე? ესე იგი, ეხლა არის პრინციპულად სხვა ვითარება, ეხლა არის კრიტიკულად განსხვავებული ვითარება. ეხლა საქართველოს დამოუკიდებლობის და ევროპასთან ინტეგრაციის ხაზი გადის პირდაპირ გადის, აი უშუალოდ გადის იმაზე, რა მოხდება უკრაინაში და უშუალოდ გადის იმაზე, აღმოჩნდებით თუ არა ჩვენ უკრაინის და მთელი დასავლური ცივილიზაციის ორბიტაზე. და მთელი ეს რიტორიკა, რასაც პრემიერ-მინისტრი იყენებს, თუ ამ რიტორიკას, ესე იგი, ოდნა გავფილტრავთ, აღმოვაჩენთ, რომ ეს რიტორიკა არის დაცილებული იმისგან, რასაც უკრაინის მხარდაჭერა ჰქვია და რასაც დასავლური დემოკრატიის და დასავლური კულტურის, დასავლური ცივილიზაციის მხარდაჭერა ჰქვია. ეს საქმეც ამაშია, რომ ეს რიტორიკა წყალს ასხამს რუსეთის ჭიშკულზე, მაგრამ პრაგმატული თვალსაზრისითაც კი ეს რიტორიკა არის აბსოლუტურად წამგებიანი, იმიტომ რომ თუნდაც აი ოფიციალური რიტორიკის დონეზე გაცხადებული მხარდაჭერა საქართველოს მიერ უკრაინის მიმართ, არა, რუსეთს ესეც ახსოვს, რა საკვირველია, და რუსეთი არავითარ შემთხვევაში არ დაუფასებს საქართველოს ხელისუფლებას იმას, რომ მან სანქციები არ დაუწესა რუსეთს. ის საქართველოს მოთხოვს გაცილებით უფრო კაცრად, ვიდრე ვინმე სხვას, და ჯერ ერთი საქართველოს მოთხოვს იმას, რომ ის, ასე ვთქვათ, არ გაყოს უკრაინის გზას და უარი თქვას დასავლურ ორიენტაციაზე, უარი თქვას ნატოში გაწევრიანებაზე, უარი თქვას
ევროკავშირში გაწევრიანებაზე და დარჩეს რუსეთის ორბიტაზე. და ჩვენს გვერდით უკვე არავინ აღარ იქნება ამ დროს, რომ ჩვენ დაგვიცვას რუსეთისგან, იმიტომ რომ საქართველოს ხელისუფლებას უკვე ხიდები აქვს დამწვარი ყველასთან, ხო? ასე გამო. გასაკვირველია, ესე იგი, აი ეს ორ სკამზე ჯდომა არის თითქოს ორი კურდღლის მადევრობა, როდესაც რუსეთს ვერ დაიჭერ, ხო? ანუ ვერც ფაქტია, რომ ჩვენ ვაღიზიანებთ დასავლესაც, ჩვენი აი ესეთი ამბივალენტური და ну ძალიან მაჩანჩალა პოზიციის გამორბილად რომ ვთქვათ და რასაკვირველია აღზიანეთ რუსეთსაც იმიტომ რომ ერთი არსებობს საქართველოს პრეზიდენტის განცხადებები მეორე ბოლო-ბოლო არსებობს საქართველოს ხელისუფლების ოფიციალური პოზიცია რომელიც ну მადლობა ხმარ ჯერ კიდევ არის უკრაინის მხარდაჭერაზე მიმართული ასე რომ რუსეთის ხელისუფლება ყველა ამ განცხადებას აკენკავს თუ შეიძლება ასე ითქვას და პასუხს აგებინებს საქართველოს ხელისუფლებას იმ შემთხვევაშიც კი თუ ის თუ ის დამარცხდება და თავის კლანჭებს გაუშვებს უკრაინას ხო ის აუცილებლად მოდგება მერე საქართველოს და მოთხოვს მას პასუხს და საქართველოს არ შეიძლება კონდეს დასავლეთის ხარდაჭერის იმედი მისი იმპოზიციიდან გამომდინარე თუ ეს პოზიცია კიდევ უფრო გაღრმავდა მითوارესი ჩვენთვის რომელიც მას ახლა აქვს. დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. იაგო კაჭკაჭიშვილი იყო ჩვენი სტუმარი. მე მშვიდობებით მას. დღეს სრულდება ამ ჩვენი გადაცემა. აი ცოტა ხნის წინ ვრცელდება ინფორმაცია, თუმცა დეტალები ამ დროის უცნობია. ვრცელდება ინფორმაცია, რომ ცოტა ხნის წინ ევროპარლამენტის ყველა ძირითადმა ფრაქციამ დაუჭირა მხარი უკრაინისთვის ევროპული კავშირის წევრობის კანდიდატის სტატუსის მინიჭებას და ამის შესახებ ზელენსკიმ დღეს გაავრცელა მიმართვა, როგორც ჩანს მართლა სასწაული პროცესები ხდება ჩვენს გარშემო. დაჩქარდა ეს პროცესი, სავარაუდოდ უკრაინას მიყვება მოლდოვაც, აი სად იქნება საქართველო? მე მგონი გასარკვევი გვაქვს ჩვენს ხელისუფლებასთან ეს ამბავი ღარიბაშვილთან და ივანიშვილთან, რომლებმაც ბოლო პერიოდში ყველაფერი გააკეთეს იმისთვის, რომ საქართველო დაეშორებინათ უკრაინისთვის და დასავლეთისთვის რა გამოვიდა აქედან უნდა გავარკვიოთ მე მგონი დროზე სანამ არ აღმოჩნდებით მართლაც როგორც თამარ ჩერკვილიშვილი ამბობს ხოლმე კადიროვის წიხლის ქვეშ დღეს ამ თუ ასრულებთ მუშაობას გემშვიდობა